გამარჯობათ. ვაგრძელებთ ლექციებს. წინა ლექციაზე განვიხილეთ შობადობის თეორიები, კონდა ცოტა დრო და დავიწყეთ საუბარი ეპიდემიოლოგიურ გადასვლაზე. ვაგრძელებთ ესე იგი ლექციას ეპიდემიოლოგიურ გადასვლასთან დაკავშირებით. ეპიდემიოლოგიური გადასვლის კონცეფცია ეფუძნება რამდენიმე წანამძღვარს. პირველი წანამძღვარი: მოკვდაობა და მოსახლეობის დინამიკა. ეპიდემიოლოგიური გადასვლის კონცეფციის ძირითადი წანამძღვარი ის არის, რომ მოკვდაობა წარმოადგენს მოსახლეობის დინამიკის ერთ-ერთ ძირითად ფაქტორს. შობადობის მაქსიმუმი შეზღუდულია ბიოლოგიური ჩარჩოებით. თანამედროვე საზოგადოებამდე იგულისხმება ტრადიციული საზოგადოება, ბავშვთა შობის შიგაოჯახური რეგულირების არარსებობის პირობებში შობადობის მაქსიმალური დიაპაზონი ძირითადად შეადგენდა 30-50 დაბადებას მოსახლეობის 1000 სულზე. მოკვდაობის დიაპაზონი კი გაცილებით ფართო იყო და მოკვდაობის კოეფიციენტის ყარის და ზედა ზღვარი პრაქტიკულად არ არსებობდა. 30 გარდაცვალება მოსახლეობის 1000 სულზე უნდა მივიჩნიოთ სანდოდ მისი როგორც ყველაზე ქვედა ზღვარი. მოკვდაობის ზედა ზღვარი თანამედროვე საზოგადოებამდე შეიძლება ყოფილიყო გაცილებით მეტი აღნიშნულ 30-ზე მოსახლეობის 1000 სულზე. ვინაიდან იმ პერიოდებში თავს იჩენდა ხოლმე ხშირი ეპიდემიები და იყო შიმშილობის წლები. თანამედროვე საზოგადოებამდე მოკვდაობის დონე მაღალი ჩებოდა, ეგრეთ წოდებულ ხელსაყრელ წლებშიც კი. სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა დაბადებისას იყო ძალიან მოკლე. მაგალითად, ძველ საბერძნეთში მხოლოდ 18 წელი იყო, რომში 22, შუა საუკუნეების ბრიტანეთში მერყეობდა 17-დან 35 წლამდე, ჟენევაში მე-16-მე-17 საუკუნეებში სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა დაბადებისას შესაბამისად 22-26 წელი იყო. ასეთი დაბალი სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობისას მოსახლეობაში ტიპური იყო ახალგაზრდა ასაკის პირების სიჭარბე, ანუ მოსახლეობა ახალგაზრდა იყო. იმ შემთხვევაში კი, როდესაც შობადობა აღწევდა ბიოლოგიურ მაქსიმუმს, არაიშვიათად დეპოპულაციას მაინც ჰქონდა ადგილი ეპიდემიების, ომებისა და შიმშილობების გამო, რომლებიც იწვევდნენ ძალიან მაღალ მოკვდაობას. აქედან გამომდინარე, მოსახლეობის მატებას ციკლური ხასიათი ჰქონდა და მოსახლეობის მატებისათვის ხანგრძლივი დრო იყო საჭირო. ამდენად, თანამედროვე საზოგადოებამდე ცვალებადი, მაგრამ ყოველთვის მაღალი მოკვდაობის დონე წარმოადგენდა გადამწყვეტ ფაქტორს, რომელიც განსაზღვრავდა მოსახლეობის მატების დაბალ ტემპებს. მე-17 საუკუნის შუა პერიოდიდან მოსახლეობის მატება დედამიწაზე კარგავს ციკლურ ხასიათს და გარდაიქმნება ექსპონენციალურ რუდად. მიუხედავად ამისა, დასავლეთის სამრეწველო რევოლუციამდე მოსახლეობის ბუნებრივ მოძრაობაში მოკვდაობა ინარჩუნებდა წამყვან როლს. მე-19 საუკუნემდე დასავლეთ ევროპაში, როგორც შობადობა, ისევე მოკვდაობა მერყეობდა ფართო საზღვრებში და იმყოფებოდა მაღალ დონეზე. თუმცა მოკვდაობის ცვალებადობის დიაპაზონი გაცილებით მეტი იყო, ვიდრე შობადობის მერყეობის დიაპაზონი. ამდენად, მოსახლეობის განუხრელის დისაწყისი პერიოდი თითქმის ყველა ქვეყანაში ხასიათდებოდა მოკვდაობის კოეფიციენტის მაჩვენებლებში ორი მნიშვნელოვანი ცვლილებით მაინც. კერძოდ, ყევები გახშირდა და გახდა ნაკლებად მკვეთრი, ხოლო დასაწყისში მოკვდაობის ნელი და ზოგჯერ ძნელად შესამჩნევი შემცირება თანდათან დაჩქარდა და შემდეგ უკვე მე-20 საუკუნეში განიცადა სტაბილიზაცია შედარებით დაბალ დონეზე. ამასთან, მოსახლეობის რაოდენობის მუდმივ მატებას დედამიწაზე თან ახლდა სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის განუხრელის და ეს რაც შეეხება პირველ წანამძღვარს. ეხლა გადავიდეთ მეორე წანამძღვარზე. მეორე წანამძღვარი: ცვლილებები მოკვდაობისა და აბადობის მაჩვენებლებში
ეპიდემიოლოგიური გადასვლის პერიოდში მოკვდაობისა და ავადობის მაჩვენებლებში წარმოებს ხანგრძლივი ძრა, რის შედეგად ავადობისა და მოკვდაობის ისეთი ძირითადი მიზეზები, როგორიც არის ინფექციურ დაავადებათა პანდემიები, თანდათან ადგილს უთმობენ დეგენერაციულ იგულისხმება სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებები, ახალ წარმონაქმნები, ნივთიერებათა ცვლის დარღვევის და სხვა. პროფესიულ და არის მესამე კატეგორია კიდე პროფესიული დაავადებები. ეპიდემიოლოგიურ გადასვლას მოკვდაობის მაჩვენებლების მიხედვით ჩვეულებრივ ყოფენ სამ მთავარ თანმიმდევრულ პერიოდად, ან ზოგჯერ ამ პერიოდებს სტადიებს ეძახიან. Ну, პირველი პერიოდი თუ სტადია. ავადობისა და შიმშილობის სტადია. ხასიათდება მოკვდაობისა და მოკვდაობის მერყეობის მაღალი დონით, რის შედეგადაც მოსახლეობის განუხრელიც და შეუძლებელია. ამ პერიოდში სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა დაბადებისას დაბალ დონეზეა და მერყეობს 20 და 40 წელს შორის. მეორე, პანდემიების კლების სტადია. ხასიათდება მოკვდაობის თანდათანობითი კლებით. ამასთან მოკვდაობის შემცირების ტემპი თანდათან ჩქარდება. იქიდან გამომდინარე, რომ ეპიდემიების პიკები ნაკლებად ხშირი ხდება, ან საერთოდ ხრება. სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა დაბადებისას მატულობს 30-დან 50 წლამდე. მოსახლეობა განუხრელად მატულობს ასეთ დროს. და მესამე სტადია. დეგენერაციული და პროფესიული დაავადებების სტადია. ხასიათდება მოკვდაობის შემდგომი შემცირებით, რომელიც სტაბილიზდება შედარებით დაბალ დონეზე. სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა დაბადებისას თანდათან იზრდება, ვიდრე არ გადააჭარბებს 50 წლის ასაკს. აი, სწორედ ამ სტადიისას შობადობა ხდება მოსახლეობის მატების გადამწყვეტი ფაქტორი. ავადობისა და შიმშილობის სტადია წარმოადგენს ჯანმრთელობისა და დაავადებათა იმ მაჩვენებლების გაგრძელებას, რომლებიც დამახასიათებელი იყო თანამედროვე საზოგადოებამდე, უბრალოდ ესე იგი დამახასიათებელი იყო ტრადიციული საზოგადოებისას. ამ პერიოდში მოკვდაობის ძირითად დეტერმინანტებად გვევლინება ეპიდემიები, შიმშილები, ომები. ესე იგი, აქ საუბარია, რომ ტრადიციული საზოგადოებისთვის აი შიმშილობები და ეპიდემიები, ომებია დამახასიათებელი. მაგალითად, ჯონ გრაუნტის გამოკვლევებიდან გამომდინარეობს, რომ მე-17 საუკუნის შუა პერიოდში ლონდონში გარდაცვლილთა 3/4 მოდიოდა ინფექციურ დაავადებებზე, შიმშილობასა და გინეკოლოგიური სახის გართულებებზე, ხოლო გულ-სისხლძარღვთა დაავადებებსა და კიბოზე მოდიოდა გარდაცვლილთა 6%-ზე ნაკლები. მოყვანილი რიცხვები საკმაოდ მიახლოებითია, მაგრამ ისინი მაინც კარგად უჩვენებენ იმ დროის მოკვდაობის სტრუქტურას. ვიმეორებ, ესე იგი 75% მოდიოდა ინფექციურ და ასე ტიპის დაავადებებზე. სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის დასთან ერთად შეინიშნება ინფექციურ დაავადებათა თანდათანობითი შემცირება და იმავდროულად დეგენერაციულ დაავადებათა მატება, ანუ გულ-სისხლძარღვთა ახალ წარმონაქმნთა პროფესიულ დაავადებათა. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ინფექციურ დაავადებათა შემცირებისა და დეგენერაციულ დაავადებათა მატების ტენდენცია უფრო მკაფიო ხასიათს ღებულობს, ხოლო 1945 წლის შემდეგ მნიშვნელოვნად გაიზარდა მოკვდაობა გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისგან. იაპონიაში, სადაც ეპიდემიოლოგიური გადასვლა დაჩქარებულად მიმდინარეობდა, ცვლილება ინფექციური დაავადებებიდან დეგენერაციულ დაავადებებზე უფრო კაფიოთ იყო გამოხატული და მხოლოდ რამდენიმე ათწლეული დასჭირდა კლასიკური ეპიდემიოლოგიური გადასვლის ქვეყნებისაგან განსხვავებით. განვითარებად ქვეყნებში გადასვლა ინფექციურიდან დეგენერაციულ დაავადებებზე დაწყებულია და მიმდინარეობს, თუმცა ყველგან არ არის დამთავრებული. ინფექციური და დეგენერაციულ დაავადებებზე გადასვლის დეტერმინანტები წარმოადგენენ თურ მოვლენას. ასეთი დეტერმინანტების
სამი ძირითადი კატეგორია შეიძლება გამოვყოთ. Ну, გამოვყოთ ამ დეტერმინანტების კატეგორიებს, ესე იგი, პირველია შეიძლება ვთქვათ ეკობიოლოგიური დეტერმინანტები. მოკვტაობის ეს დეტერმინანტები მოწმობენ რთული წონასწორობის არსებობაზე. ავადმყოფების გამოწვევების გარშემო ხელსაყრელი პირობების დონესა და ორგანიზმის გამძლეობას შორის. ეს დეტერმინანტები არ ან ძნელად ექვემდებარებიან აღწერას. მიუხედავად ამისა, უდავოა, რომ ყვავილი დაავადების გამოკლებით, შავი ჭირისა და სხვა პანდემიური დაავადებების შემცირება ევროპაში არ იყო დაკავშირებული მედიცინის პროგრესთან. მეორე დეტერმინანტი, სოციალურ-ეკონომიკური, აქვე შედის პოლიტიკური და კულტურული დეტერმინანტები. ისინი მოიცავენ ცხოვრების, ჰიგიენისა და კვების დონეს. ჰიგიენა და კვება იმიტომ არიან გაერთიანებული მოცემულ და არა სამედიცინო დეტერმინანტების ჯგუფში, რომ მათი გაუმჯობესება დასავლეთის ქვეყნებში სოციალური ცვლილებების შედეგი იყო და არა მიზანმიმართული ზომებისა მედიცინის სფეროში. და მესამე დეტერმინანტი, სამედიცინო და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროს დეტერმინანტები. ისინი მოიცავენ პროფილაქტიკური და სამკურნალო ხასიათის სპეციფიკურ ღონისძიებებს მიმართულს დაავადებათა წინააღმდეგ. მათში შედის სანიტარული პირობების გაუმჯობესება, პროფილაქტიკური აცრები და თერაპიული ეფექტური ზომების გატარება. სამედიცინო და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროს ფაქტორები თავისი მნიშვნელობას იძენენ ეპიდემიოლოგიური გადასვლის გვიანდელ სტადიაზე. დასავლეთის ქვეყნების შემთხვევაში, მაგრამ დაჩქარებული და თანამედროვე ეპიდემიოლოგიური გადასვლის ტიპებისათვის მათი გავლენა საგრძნობია უკვე საწყის სტადიაზე. მოკვტაობის კლება ევროპასა და უმრავლეს დასავლეთის ქვეყნებში 19 საუკუნის განმავლობაში, რომელიც ასახულია ეპიდემიოლოგიური გადასვლის კლასიკურ მოდელში, განისაზღვრებოდა ეკობიოლოგიური და სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორების გავლენით. სამედიცინო ფაქტორების გავლენა 20 საუკუნემდე ძირითადად შემთხვევით ხასიათს ატარებდა, ხოლო ამ დროისათვის ინფექციურ დაავადებათა პანდემიები უკვე მნიშვნელოვნად შემცირებული იყო. მოკვტაობის შემცირება განვითარებად ქვეყნებში უფრო გვიანდელი მოვლენაა და როგორც ეპიდემიოლოგიური გადასვლის თანამედროვე, ანუ შენელებული მოდელებიდან ჩანს, აქ სამედიცინო ფაქტორებს გააჩნიათ უფრო უშუალო და მნიშვნელოვანი როლი. და ბოლოს უნდა შევეხოთ მესამე წანამდგარსაც. მესამე წანამდგარი, მოკვტაობის შედარებითი ალბათობა სქესისა და ასაკის მიხედვით ეპიდემიოლოგიური გადასვლის განმავლობაში ჯანმრთელობისა და ავადობის მაჩვენებლების ყველაზე სიღრმისეული ცვლილებები შეიმჩნევა ვისთან? ბავშვებსა და ახალგაზრდა ასაკის ქალებში. სიცოცხლის ხანგრძლივობის ზრდა, რომელიც შეიმჩნევა პანდემიათა შემცირებასთან ერთად, ძირითადად შეეხო ორივე სქესის, ბავშვებს და დედრობითი სქესის მოზარდებსა და ფერტილური ასაკის ქალებს. ამის მიზეზი ის არის, რომ მოსახლეობის აღნიშნულ ჯგუფებში უფრო მაღალია მიდრეკილება ინფექციური დაავადებებისადმი, რომლებიც დაკავშირებულია კლების ნაკლებობასთან. მართალია, ცვლილებები ავადობის მაჩვენებლებსა და სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის დაში შეიმჩნევა ყველა ასაკობრივ ჯგუფში, მაგრამ ბავშვთა მოკვტაობის ყველაზე მნიშვნელოვანი კლება აღინიშნება 1-დან 4 წლამდე. 15 წლამდე ასაკის ბავშვების მოკვტაობის მაჩვენებლების განუხრელი კლება განსხვავდება ქვეყნების მიხედვით. მაგალითად, ინგლისში ის კიდევ 19 საუკუნის ბოლოს დაიწყო. ეს რაც შეეხება მესამე წანამძღვარს. ახლა გადავედით მეოთხე წანამძღვარზე. მეოთხე წანამძღვარი. ეპიდემიოლოგიური გადასვლის პერიოდში სხვადასხვა ცვლადები სიდიდეების ურთიერთგამპირობებულობაა. მოცემული ეპიდემიოლოგიური გადასვლისათვის დამახასიათებელი ცვლილებები მოსახლეობის ჯანმრთელობისა და ავადობის მაჩვენებლებში მჭიდროდ არის დაკავშირებული დემოგრაფიულ და სოციალურ-ეკონომიკურ გადასვლებთან.